წლიანი მასშტაბური პროექტი ნარიყალას ციხის რეაბილიტაცია იწყება. სამუშაოების პირველ ეტაპზე ციხის აღმოსავლეთ კედლის გამაგრება და სატრაპეზოს მშენებლობა იგეგმება. პროექტის ავტორები პირობას დებენ, რომ სარესტავრაციო საკონსერვაციო სამუშაოების შემდეგ ციხე პირვანდელ იერსახეს შეინარჩუნებს. ნახეთ, რომ ძეგლზე დასახლებულია მცენარეები. პირველ რიგში ჩვენი მიზანი იყო, რომ შეგვეწამლა ეს მცენარეები. იმიტომ რომ მცენარეები თავისი ფესვების მჟაური გამონაკოფით შლის დუღაბს, შლის ქვას. სარესტავრაციო საკონსერვაციო სამუშაოების დაწყებამდე ნარიყალას ციხეზე ამოსული მცენარეები, ხავსი და ბალახი შეიწამლა, რომელიც ციხის კედელს დროთა განმავლობაში ანგრევს. საუკუნეების წინ ციხის მშენებლობისას გამოყენებული მასალის თავისებურებები სპეციალისტმა შეისწავლა და მშენებლობის დროს გამოყენებული კირის ზუსტი რეცეპტი შეიმუშავა. წინასწარ ჩავაქრეთ კირი. კირის ჩაქრობა მოხდა ჩემი მეთვალყურეობის ქვეშ, ზუსტად იგივე პროპორციით დამზადდება ზუსტად იგივე კირდუღაბი, როგორიც იყო მშენებლობის დროს გამოყენებული. ნარიყალას ციხის სრული რეაბილიტაცია აღმოსავლეთით შიდა და გარე პერიმეტრზე და ზედაპირზე დაიწყება. დაგეგმილია კედლის იმ ფრაგმენტების გამაგრება, რომელიც ყველაზე მძიმე მდგომარეობაშია. გამაგრებითი სამუშაოების გარდა ძეგლზე საკონსერვაციო ფენების დამატებაც მოხდება. კლდოვანი ფუძე საძირკვლების გამაგრებასთან ერთად პროექტის პირველ ეტაპზე სატრაპეზოს მშენებლობაცაა ჩაფიქრებული. ეტაპით გათვალისწინებული არის მე-18 კედელბურჯების აღდგენა, რეაბილიტაცია, როგორც გარე პერიმეტრზე, ასევე შიდა პერიმეტრზე და მათ ზედაპირზე. და ეზოში ახალი ორსართულიანი სატრაპეზოს აშენება, კეთილმოწყობა თავისი ინფრასტრუქტურით. ნარიყალას ციხე, რომელიც ირგვლივ წყლისაგან დაზიანებული კედლითაა გარშემორტყმული, ხანგრძლივ სარესტავრაციო გამაგრების სამუშაოებს საჭიროებს. პროექტზე ხელოვნებათ მცოდნეები მუშაობენ და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს მეთვალყურეობის ქვეშ მიმდინარეობს. ჩვენ ვცდილობთ ნარიყალას ყოველ მონაკვეთზე წარმოვაჩინოთ ის აუთენტიკური, რაც შემოგვცა დღემდე. ზოგს გონია, რომ ნარიყალაზე გაჩნდება კონგურები, გაჩნდება ეს მაშიკულები, ეგრეთ წოდებული საბრძოლო ელემენტები და შემდეგ, მაგრამ ეს ნარიყალაზე ვერ გაჩნდება, იმიტომ რომ თუ ეს გაჩნდა, სწორედ ის აუთენტიკურობა დაიკარგება. ნარიყალა დედაქალაქის ისტორიულ ძეგლთა შორის ერთ-ერთი უძველესია და ძირითადად გამაგრებები ციხეზე მე-16 და მე-17 საუკუნეებით თარიღდება. მე-4 საუკუნის ციხესიმაგრე ფრაგმენტულად გასული საუკუნის 90-იან წლებში აღადგინეს, თუმცა მისი ახლანდელი მდგომარეობა ავარიულია. პროექტის პირველი ეტაპი 2017 წელს უნდა დასრულდეს. ნარიყალას სრულ რეაბილიტაციას კი 4 წელი დასჭირდება.